ეს არის გილის არხი რადიო იმედზე ზასა ჭიტანავასთან ერთად დილის აქტუალური თემა იტერ ხალ მოგესალმებით თბილისის დროი 11:00-დან 15:00 წუთი გახლავთ რადიომედიის დილის არქიფის ფორმატში განვაგრძობთ მუშაობას და ახლა ჩვენს სტუმრებთან ერთად ეროვნული თანხმობის აკადემიულ პლატფორმაზე ვისაუბრებთ და ამ თემასაც ასაუბროთ რადიომედიის სტუდიაში ჩვენ მასწინძლობთ ანალიტიკური ცენტრის GeoKISS-ის ბატონ ვახტან კანაპანაძეს და საქართველოს სტრატეგიული ანალიზის ცენტრის დაფუძნებელს ბატონ თორნიკე შარაშინიძეს მოგესალმებით ბატონებო მადლობა სტუმრობისთვის აა ჩვენი შიდა პოლიტიკის უკანასკნელი პერიოდის სიმძაფრე აი ამ სურათისა გამოიხატება იმ хаში რომელიც აქეთიიქით ბანაკებად ყოფს ხოლმე პოლიტიკური აზრის წარმოمدგენლებს და პოლარიზაცია ეს სიტყვა არის ის რაც სულ უფრო შეიძლება გვესმის ჩვენ გვყავს ჩვენი პოლიტიკური გამოცდილება თუმცა როგორც ახალი დემოკრატიული სახელმწიფო ახლა გავდივართ რაღაც ეტაპებს შეიძლება გარკვეულწილად ჩვენი პოლიტიკური ზრდის ნაწილი იყოს თუმცა ფაქტია რომ პოლარიზება და კრიზისი ერთობის შენარჩუნების დაემერთობაზე აგებული სახელმწიფოებრივი გარანტიების თვალსაზრისით გარკვეულ ხარვეზებს ქმნის თქვენი ორგანიზაციები წარმოადგენენ ამ შემთხვევაში საზოგადოების იმ ნაწილს რომლებიც ხმამაღლა ამბობენ რომ კულტურული პოლიტიკური კულტურული შეხედულებების მიუხედავად ჩვენ უნდა გამოვვნახოთ საერთო პლატფორმა სადაც ერთად ვისაუბრებთ თუ შეგძლიათ კიდევ ერთხელ ამაზე არა ერთხელ ყოფილა საუბარი განმარტებები ყოფილა სამეცნიერო წრეებში სხვადასხვა საზოგადოების წარმომადგენლებთან მაგრამ თორნიკე პირველ რიგში ჩვენი საუბრის დასაწყეში თუ შეგძლიათ კიდევ ერთხელ თქვენი ხედვით განმარტოთ და აღვიხსნათ ერონული თახმობის აი პლატფორმის იდეა დიახ როგორც იტყვიან мамаო ჩვენოსავეთვით თავი და მინდა აღვნიშნო რომ სხვა შორს აი ეს ეს კი არიყო იული ამის გაკეთება, ეხლა ჩვენთან ჩვენ შორის არ იყო პრობლემაც ხადილო, ორ ორგანიზაციას შორის არ იყო არანაირი პრობლემა, მით უმეტეს ორგანიზაციებს და არშოვლებს შორის, ეხლა მე და ვახტანგი ამდა ეხლა ერთმანეთს ვიცნობ და ეხლა ყოველანე ისეთქო მეგუბურები და ახლობლები ვართ, ან ნაცნობით მაინც ერთ თემენ გვვაგავშირებს ნაცნობობა, მაინც ცოტა, მაგრამ გარედადან ამასაც კი ჩვენ შორის დაახლობებას და ერთობლივი დეკლარაციის მიღებას გარედადან ამასაც საკაც ძიმე რეაქცია ამოხოა ორი ხრიდან დავიტყოდი ორი ბანაკის ხრიდან მაგრამ მე იმედ მაქვს რომ ეს გაივლის. ეხლა რა შეგვმოარებს ჩვენი იდეა და საიდან ამოვიდა ეს ყველაფერი? რა რეალურად ჩვენ რო შევხედოთ ორი ბანაკს უნდა ერთი. ქვეყნისთვის უყეთ ეს და უყეთ ეს ქვეყნისთვის არის უფრო დასალვეთით მომდივ თქვათ ვიდრე ვიდრე უფრო ჩდებულთა ვიდრე უფრო აღმოსავლეთით ხო? ორივე ეს ეს უნდა. უმરોდ საბოლოო ჯამში ხო რო კითხო რა არის მათ ვი გამაცხოვებელი ნიშნები, გამაცხოვებელი ნიშნები საბოლოო ჯამში دادის რაზე? დე პიურო პოლიტიკურ გემონებაზე შიდა პოლიტიკურზე უფრო სწორად დაऊं კონკრეტეთ კონკრეტული პიროვნების კონკრეტული პოლიტიკური ლიდერების მიღებაზე არ მიღებაზე აიქ ამdadis ყველაფერი და ამას ხადი არ უნდა გადაყვეს ქვეყნის ინტერესები მით უმეტეს როცა ახლა ჩვენ გვაქვს საკმაოდ სერიოზული შანსებიც და სამწუხაროდ კიდე უფრო სერიოზული გამოწვევებიც რომელიც გარედან მოდის ამ სიტუაციაში ხადი ხა ჩვენ ამ კინკლობას არ უნდა გადაყვეთ და გავერტიანდეთ და არ შეიძლება არ შეიძლება ჩვენ მოხდეს ისე რომ ერთმა პოლიტიკურმა ბანაკმა მოახტინოს მეორე პოლიტიკური ბანაკის მხარდამჭერების მოკალაკეების იგნორირება. შენ თუ ხარ სიტყვაზე ხელისუფლებაში და ოპოზიიას ყავს ბერი მომხრე, მომხრების დაიგნორირება არ შეიძლება. იმათან საუბარია საჭირო, მათი და ან ჩვენ თუ გვინდა მივაღწიოთ დიდ საგარეო პოლიტიკურ მიზანს, რომელიც ჩვენ ქვეყანას გაიყვანს სამშვიდობოზე და აქციოს უფრო კარკვეყნათ, ჩვენ ამას ვერ შევძლებთ თუ ყელანი მერნაკლებად არ გავერთიანდით ამ ბიზნეს გარშემო ხა. ეროვნული ინტერესის ძალიან კარგი განმარტება აქვს რუსოს. ის ამბობს, რომ ეროვნული ინტერესი არის ქვეყნის ყველა მოქალაქის ინტერესის საბოლოო ერთიანი ჯამი. ხო და ამიტომაც არც ერთი მოქალაქის, ეხლა ეს შეუძლებელია, ხო, ყველა საზოგადოება თავს ისინ, მაგრამ მეტაკლებად ჩვენ შევდებთ ყველანაირად რომ გავითვალისინოთ ყველანაირი პოლიტიკური გემოვნების ესეთქო პოზიცია. ყველას უნდა ვესაუბროთ და საბოლოო ჯამში აღმოჩნდება რომ გასაყოფინა გაცილებით ნაკლები გვაქვს ვიდრე საერთო, ეხლა მე ჩემი ეს თქვა პრაქტიკიდან გამომდინარე ერთი საინტერესო ისტორია შეიძლება მოყვე რომელიც ორი წლის წინ გაתამართა არჩენების შემდეგ როცა ძალიან დაძაბული იყო ქაანა სიტუაცია და მე ხა ორი მხარო ეს ყავს მეგობრები ოპოზიციაში და ხელისუფლებაშიც და დავა მეგობრე ერთი ოპოზიის წარმომადგენელი ერთი ხელისუფლების წარმომადგენელთან თავიდან არ უნდათ ამის გაგონება ჩემთან ჩემ ჩემგან რო როგორ შეიძლება იმასთან მეგობრო და რო გაიცნეთ ერთმანეთს და მეგობრდენ აი ეხლა მე აღარ გჯერა აღარ მეგონა მე აღარ გჯერა შენი რომ დაამყარე კონტაქტი ერთთან. აღმოჩენს რომ ორი ადამიანია და ორივეს დაწერიფ მეტია საერთო რაც უფრო მნიშვნელოვანი არის, ორივეს უნდა ქვეყნისთვის უკეთესი, მაგრამ ნუ ესეთი სიტუაცია ისეთი დაძაბული და ესეთი дискредиტაცია მიდის ორი იმხრიდან ესეთი კამპანია მიდის რომ ეს ამ თქვენ ადამიანებზეც ესე თქვა დემოკრატა ამან და ამ ნოურ მხარეს დაнахვა გაგონება არ სურდა საერთოდ. ხო და უნდა გადავლახოთ ეს ხეონური ბარიერი და ეს ჩვენ დავიწყეთ. ისე და ისე ჩვენ გაგვივი올და შედარებით იმიტომ რომ ერთვანებს ვიცნობილ და ერთვანთან არანაირი პრობლემა არ მქონდა, მაგრამ გამეორდები Gare-დან მაინც ალახი მოგხვდა, დაბაც მომოლოშიც მოგხვდება. ეხა უკვე ჯერი მოდი ასე თქვა ჯერი სხვაზია ჯერი არის უკვე სხვა ორგანიზაციებ ზე, არასამთავრობოებ ზე, სინგთენკებ ზე, ანალიტიკურ ორგანიზაციებ ზე უამრავია. ხო საქართველოში ჩვენს გარდა. და რაც თავარია, ოდესღაც იმენდიქონიათ რომ მოგბაძავენ პოლიტიკოსებს. რა თქმა უნდა, ყველა ორი მხრიდან, და არა მხოლოდ ორი მხრიდან ახლა, მევს საკ პრეტენზია რომ მესამე ძალას წარმოადგენს, ხო? Ну ვინც არიან, ყველა უნდა მოგბაძოს, იმიტომ რომ ამ პატარა ქვეყანას, მე მგონი, არ აქვს უუნებერო იყოს ესა დაკოცმაცებელი. ბარბაროსები ხო არა ვართ, ხო, რომელები დაცინოდნენ ბარბაროსებს, რო ეგენი ვერაცო ეს. ვერ გაერティანდებიან და ჩვენ დღემდე რუსები დაგვწინდიან და ნუ სამწუხაროდ ნუ ვაღიაროთ აქვთ მათ ამ დაცინის საფუძველი ხო დღესაც კი შეიძლება ითქვას. ხო და ეს გასავებთ იმ ბარბაროსებს რომელები დაცინოდნენ იმპერია რომ დაცინობდა რომის იმპერიას შესანიშნავად შეიძლება ეეძლო, სწორედ აი ამ დაქსაქსულობის გამოყენება და სწორედიკიდან მოდი ზის ნობილი ფრაზაც, ხო? დაქსაქსზე და იბატონი, რომელიც დღემდე ალბათ კლასიკად რჩება, ბიბლიოთეკაში სამცხარო ჩვენთვის. თქვენ ახლა კონკრეტული მაგალითი მოიყვანეთ პოლიტიკური გემონების ორი სხვადასხვა ადამიანი, როგორ და ამეგობრეთ თქვენ მეშობი, ახლა თქვენ არ შეჭirdებით და ძალიან მარტივად რომ თქვა ეს პლატფორმა სწორედ ამისკენ ამोत्წოდებული რომ აი ეს სიახლე მოხდეს და შემდეგ პლატფორმა როგორც სიბცე ურთიერთობისა როგორც ასეთი არც უნდა არსებოთ ისინი, მეტყველო აი ამ გარემოში ვართ. მაგრამ ხთან თქვენ სამხედრო მიმართულების სპეციალისტი ხართ და თქვენ თქვენ არაერთხელ სტუდიაში გვისაუბრიათ თქვენთან ერთად და მეცilab ნახულობთ სამხედრო ანალიტიკურ სამხედრო პოლიტიკურ ជ្រილში საუბრობთ ხოლმე. ახლა ისეთ საოცარ და სຸດ ვითარებაში ვარც, როდესაც უკრაინაში კულაფ საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს, ხო? წელი რომელიც დასასულს უახლოვდება, მისი დასაწყისიდან რამდენიმე თვეში ისტორიაში შევა იმით, რომ საბრძოლო მოქმედებები დაიწყო უკრაინის ტერიტორიაზე. ეს საბრძოლო მოქმედებები გასაგებია, რომ ჩვენი ტერიტორიისგან მოშორებითა, თუმცა საბერტო მთელი მსოფლიო მოიცო და ზიახლოვე მასთან ასოცირებამასთან ჩვენი 2008 წლის აგვისტოს ომი და ასე შემდეგ ძალიან ბევრი მენტალური მომენტი და გამონდინარე მტკივნეულად აღქმადია ჩვენი რეალობისთვის და ამ დროს ჩვენი შიდა პოლიტიკური ცხოვრება მიმდინარეობს აი ამ რადიკალურ დამოკიდებულებებით პოლიტიკური ეხებებისა და პოლარიზაციისით მოკლედ თქო მინقص საერთი იქ მიმდინარე საზოგადო მოქმედებების ჭრილში სამხედრო თვალსაზრისით, სამხედრო პოლიტიკური თვალსაზრისით, ხომ კიდევ უფრო მეტი ღირებულება აქვს აი ამ ერთიანობას. ა პირველ რიგში მე და მოგილოცოთ თქვენ თქვენს კოლექტივსაც და ყველამ ჩვენს მემნელსაც ამ დღეი ახალი წელი. მადლობა. გვინდა ნამდვილად ისურვოთ ხვიდობიანი და გამარჯვებებით სავსე გამარჯვებებით ჩვენამდე წირდება, ჩვენ ქვეყანას ნამდვილად წირდება ყველა სფეროში. ა ეხლა რაც შეეხება უშუალოდ თქვენი კითხვის оригиально рассуботся, но сейчас у дидесе да ძალიან კარგი магალтий არის, როგორ შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული კлауზებიც სამება, ხალხი ჯარი და სახელმწიფო ხელისუფლება ერთად. აი, ეს არის ძალიან კარგი მაგალითი ჩვენთვის და აი ამ აი ამ კუთხედან ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის ნებისმიერ შედეგს მიუხედავთ ხო უკრაინის მიმართობელ დაწუნებულა შედეგი იქნება უკრაინელ ხალხისთვის წარმატებული დაწუნებული აღარმაში საქართველოს უნდა გაითვალისნოს ის საფრთხეები რაც შეიძლება წარმოიქმნას ქვეყნის წინაშე შესაბამისად ქვეყანა უნდა ემზადებოდეს თავისი თავდასის უნარიანობის ამაღლებისკენ რაც ეს არ არის მხოლოდ ეროვნული ძალები ესა ზოგადად degrado ქვეყნის degrado პოლიტიკურიდან დაწყებული ეკონომიკური დამთავრებული ხო კულტურული და თქმა უნდა აი degrado პვისთვის მე მითხრა ე ბატონ თორნიკეს რაც ვძანა მის დამათ მეორე ასპექტი გამიხილო. აი რატომ აკადემიური პლატფორმა, ხო? ეს აკადემიური პლატფორმა არის ის, რაც აუძილებელი არის, სწორად ჩამოყალიბებული აზროვნების, სწორად ჩამოყალიბებული გეგმებისა თუ სწორად ჩამოყალიბებული სტრატეგიების შემოშაუებისთვის. არ უნდა ხდებოდეს გასვით დოკუმენტების, სახელმწიფო დოკუმენტების შემოშაუება ერთ კაბინეტში. ეს უნდა იყოს ფართო მსჯელობის საგანი. და ეს აკადემიურ წრეები რა რომელიც რატომღაც ახლა არის ჟურნალში მოქცეული და თვითონ თავის ალბათ თავისნებით მოინდომეს თუ მოხდა ისე გამოებები რომ ჩამოშორდნენ ამ აქტორ მოქმედებს ხო ქვეყნის განვითარების აქტური ფაზებს ხო ესენ უნდა დააბუნდნენ და ეს ამაც ჩვენ ვიგრძენთ და როცა გვქონდა ჩვენ როგორ მოგეხსენებათ ჩვენ ძალიან აქტურად მოძრაობთ დავდივართ ხდებით უნივერსიტეტის წარმომადგენლებს სხვა სხვა კალახში საქართველოს სხვა კალახში აი ჩანს თვითონ ირამდენატ ამ რამდენატ მოსწონს თუნდაც აი პროფესორ მასავლებია სტუდენტებს ის რომ მათი ინტერმათი აზრი და ინტერესები მათი აზრის წარმოჩინების საშუალებად გამოიჩდა ამ შემთხვევაში ერთი გამახსენდა ერთი მაგალითი ერთი ზანსანდომიანი განსესულ ხალბატონ მოვიდა როდესაც აი შეხვდა და ამთავრდა და გამოიყანა გვერდზე და ძალიან gehweczebito რა მითხარითო ამის პოლიტიკურ მიზნებისთვის ხوارაკეთებდო, აი ნამდვილად ეს პოლიტიკურ მიზნებისთვის არ კეთებ. ეს კეთდება იმისთვის, რომ რა თქმა უნდა ეს ზოგადად სახელმწიფო პოლიტიკის შექმნელ ਨਾਲ შეიძლება იყოს, მაგრამ ეს არავითარ პოლიტიკური გემოუნებისთვის და პარტიის მიმართ მიმართ არ კეთდება. ეს კეთდება იმისთვის, რომ ჩვენ ვისწავლოთ ერთმანეთთან დაჯდომა, ერთმანეთთან საუბარი და ვინ თུ་არა აკადემიურ წრეებს არის სამスカი მაგალდი. რატომღაც ჩვენ ძალიან მიმүүлებს ეს ქართულს გвахაცეთებს ცოტა ეს ტრაგიზმი და რაღაცა ესეთი დრამატიზმი და დრამატიზმი ძალიან მიმүүлები ვარ царსულზე. царсуში არა ეს არც არც იმედი, არც ხედვა. царсу ლეუნდა გავითვალისნოთ შევისწავლოთ, გავითვალისნოთ რომ ეს მაგალტის შეცნობები არ გავიმორთოთ, ყველა ფერი არ მომაოს, ჩვენ დავიყოთ მულოვალზე ორიენტირებული. ზუსტად აი ამისთვის არის აი ეს პლატფორმა, რომ აი აზერბაისგანაც გაცვლა მოხდეს,აცვლა მოხდეს танабар пиробებში ай батон тоникэмთან და აბსოლუტურად ჩვენ უფრო ძნელი არის ნახო რითი განსხვავდება თქო ჩვენი ხედვები ვიდრე ის რითი გავს ერთ რამე მაგრამ საუბარია თუ რომელი მეთოდი ჯობია აი ამ საერთო ბიზნეს მისაღწევად აი ამაზე უნდა იყოს ძვლობა მაგრამ ძვლობა არაჩხუბით ძვლობა ერთმანეთის მოსმენით ერთმანეთის გაგებით და საერთო საუკეთესო ვარიანტის შერჩევდა აი ამისთვის მე ვთვლი რომ აი ეს на платома ძალიან კარგ მაგალითს მისცემთ თელ ქვეყანას და დააუბროთ ეს თქვენ თავარ კითხواس ჩვენი ხალხი დიდი არ იქნება ეს რაც იყო გუშინდელი აი ძალიან დიდი ცვლებები იქნება геоპოლიტიკურ ველზე ძალიან დიდი ცვლებები იქნება геоპოლიტიკურ ლანდშაფტებში ჩვენ ამისთვის უნდა ვიყოთ მზად დიახ, დღეს ჩვენ ახლა სხვადასხვა გზებზე საუბრობდით პოლიტიკურზე, რომ არსებობს და ასოციაციურად მაგახსენდება ის გამოთქმა, რომ ღმერთამდე მისასვლელი სხვადასხვა გზა არსებობს სხვა სხვა რელიგიის სახით და საბოლოოდ ერთი წერტილია, იქ სადაც მედიას თქვენ ახსენეთ აი ამ საუბარში პოლიტიკურ პარტიებს შორის აი ეს რთული ურთიერთობა და ჩვენ საზოგადოებაში ხშირად ყოფილი ახოლმე ასეთ დამოკიდებულება, რომ უფესპარტიები ასე თამაშობენ, თორე ერთმანეთთან დაлаგებული არიან, კაცო, ეთერში ასე ერთმანეთთან იჭხუბებიან და მე რა ერთად შეედან. ხო და ხა მართალიც ხარ. ხო, რა თქმა უნდა ეს უსაფუძვლო არ არის, მაგრამ ხშირად ასეც არ არის. აა ჩვენ პირველ მოსფლი ომზებს აუროვდით და სანამ ეთერს შემოვიდოდით და აი როდესაც აი ამ პირველ سوفლიო ომის უკაცრავად ევროპაში წარმოებული აი ამ سوفლიო ომის პირველ პირველი ხალხილის შემდეგ ურთიერთობების დამყარებას და ახალ რეალობაში ცხოვრებაზე მოლაპარაკებები კონდატ ევროპულ ოჯახში და აქ უკვე ამერიკის შეერთებული შტატების ჩაერთო ert ertი ძირითადად ალბათ რაც ხედვა მიიტანა და იმათის გარკვეულწოდ ევროპისტვის იმ პერიოდის კულტურისთვის ცოტა გაურკვეველი იყო რომ რაც ითქვა ხო რომ აი ეს კარს მიღმა მოლაპარაკებები და ჭრდილოვანი დიპლომატია უნდა მოიხსნას და უნდა იყოს ღია დიალოგი. ხო ეს რაღაც სიახლე იყო აი ამ დიპლომატიურ კლასში, რაც ოკეანის მიღმას ისე წამოვიდა. და ახლა თქვენ ამბობთ აკადემიურ სივრცეში შეგნებულად გავაკეთეთ და გახდება კი აი ეს პლატფორმა აკადემიორი, რომელიც упро магло інтелектуалури шехедулебидан гuesaуобреба аيام проблематиказе имисаганиро сазогадоובה упро сазогадоובה твитон упро метада активура чаертвоба поляризаციის гакробаში იმიტომრო მაინც ჩვენ ხვენი საზოგადოება ხო ისეთია რომ ჩვენ ბოლომდე ყველა ფერ სვაძლევთ კარბლანშ პოლიტიკოსებს აგირჩიე მე წავედი წამოვწექი საქმეს მიხედე. მე რე რომ ნახავ რა რაღაცა წამოვხდები უისად ყופილვარ და რაღაც მუდმივა და ესე სიტუაციაში გვიწებს და საზოგადოებრივი მუდმივი სტაბილური აქტიურობა შეიძლება ერთგონ კულტურა ჩამოყალიბება შე ამ პლატფორმამაც შეუწყოს ხელი. შეიძლება ხა ცოტა პრეტენზიულად ჟღერს, მაგრამ მე მიმაჩნია რომ ამ მო ამის დრო ამ გასაც პლატფორმის დრო მოვა უფრო და უფრო მეტი ხარჯი რა იქნება იმით რომ ჩემი აზრი ჩემი დაკვირვებით საზოგადოების დიდი ნაწილი უკვე იღლება და უმთავრებელი კინკლაობით და რაც მე უყურებ უკვე ძალიან ბევრი აღარ უყურებს იმ დაუსრულებელ მარაზმად ქცეულ ток-შოუებს ეხარება შოურაც გომიო კონ თქვენს კოლეგებს ჟურნალისტებს გული სწופ მაგრამ ხო ვიცით რომ ხა ჩართავთ ტელევიზორს ერთი დღივი ხალხი ეთერში და წინასწარ ეცი ვინ რა სიტყვის ვინ რა გალანძღა ვინვის გალანძღა და ასე შემდეგ და მე მგონი ხალხი ამით ნევლენ და იღლება და ხალს უნდა поправка упром 7 саубрис 7 дебатовის поправка, სადაც ერთმანეთს მოღალატის და კრემლის აგენტიციის იალიღს აღარ მიაკეთებენ და 7-ად მოისმენენ ერთმანეთის პოზიციას, истеრიკების გარაშე. ამაზე მეtorchora მეგონი არის და ამხრივ შემიანზდით. პოლიტიკური სპექტრი გაცილებით უფრო ჩામორჩა, ჩામორჩენი લેვიდრე საზღოდებობა. იმიტომ შეუძლებელია, რომ საზღოდებობას ახლა ეს ყოველფერე არუმბეздеს და არ მოუნდეს უკეთესი. შესაბამისად მენგონი დაკვეთას საზოგადოების თვალთან არსებობს და პოლიტიკოსები თუ არა უბამენ ხარს ამ დაკვეთას ძალიან ბიურკი პარტიებიებს ძალიან სუდგომარებობაში აღმოჩნდება. შესაბამისად მე მიმაჩნია რომ ამიტომ ინტუმქიერო მე პირადად ვინმე ალბათ ჩვენგან ახეთ პოლიტიკური ამბიციები აქვს რომ აი ამი დგმას აქვს ਔრედ მომავალი თორე ამის garaში შემიაზრეთ საქართველოს პოლიტიკოსებს საკმაოდ მალი ალბათ არანაირი შანსი არ ექნებათ. იმიტომ დაიღლება ხალხი კიდე უფრო მეტად დაიღლება რასაც უღურებს ბოლა 20 წელიწადზე კი და გარდაუულო ჩვენ ხალხმა ამას და რაც უფრო დრუგავა უფრო მოбеძდება მე თუმეტეს რომ თაობათა სულ ამოდი მიდის როგორც ნობილია და ახალთაობას თუმეტეს არ აინტერესებს ახლა ჩარტვა ტელევიზორის და იმ სიგიჟის მოსმენა და ყურება მას სულ სხვა რაღაცა უნდა და ამ სულ სხვა რაღაცას რაც ახალთაობას უნდა და ეს მათულობს ხო ახალთაობა უფრო უფრო მეტი მოდის მეegar პასუხობენ ხადი ეს პოლიტიკოსები რომლების ისვენენ რა ვიცი 90-იან წლებში ეს სხვა თაობაა უკვე ეს პოლიტიკოსები ძალიან ჩამურჩენილია მენტალურად მიჩულია აი იმ კონტექსტს აი он иктура, რომელიც მაშინ ჩამოყალიბდა სამწუხაროდ, რო შენ თუ არ მეtanhmebi, მოღალატე ხარ და კრემლის აგენტი ხარ. ეს რა დასულდეს ოთ ეს რაღაც. შესაბამისად, მე ესეთქვათ ოპტიმიストურად უღურებ ამ ჩვენ ჩამოწებას, იმიტომ რომ ფიქრობ ამ ქვეყანას სხვანაირად მომავალი არ ექნება და მომავალი რო აქვს წარზომებულივა და სწორედ ამაზე გადის მომავალი. გასეგებია. აბსოლუტურად გეთახფებით იმაში, რომ ეს არ არის მხოლოდ 2 წლის ან 5 წლის, უფრო ადრინდელი წარმუშობის არის, მიდგომა, როდესაც თუ თქვენთან არა ხარ ჩემი ინტერი ხარ რა თქმა უნდა კი რომ შეიძლება არ იყო ერთი პოლიტიკური გემოვნების, არ იყო მეორე გემოვნების და კონდეს შენი ხედავ თუნდაც, ხო? ჩვენთან ზოგადად შევხედოთ დიდ მასშტაბში, აი, ბოლო ჩვენი დამოუკიდებლობის პერიოდი ავიღოთ, ჩვენთან ხომ მუდმივად ორ პოლუსიანობა იყო პოლიტიკურ ასპარეზზე, ხო? აი, მესამე ძალაწოდებული სივცე, რომელიც ბოლომდე ფორმირებული თუ ჩამოყალიბებული იქნებოდა, იყო რაღაცა ნიშნები რა ერთხელ, მაგრამ ბოლომდე არ მიდიოდა. ყოველთვის იყო ერთმანეთის საპირწონედ ორი დიდი ძალა. და ახლობლებით დღემდე ასე გრძელდება. ესე ორი დიდი ძალა თამუნყრილიყო ორი ფიგურის გარშემო და ეხაც ესე არის ხო? დიახ. მესმის რომ იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში ამდენ წლების განმავლობაში შემდეგ მივიდნენ იქამდე რომ იქაც ორი დომინანტი პოლიტიკური ძალაა, რესპუბლიკელები და დემოკრატები, მაგრამ იქ გავლილია ეს კულტურის პოლიტიკური კულტურის ეს ეტაპი. მოკლედ მე ვფიქრობ რომ ეს პოლარიზაცია რაც დღეს ჩვენს გვა ჩვენ გვყავს, მისი საბოლოო წერტილი რა უნდა იყოს, ან საბოლოო პოლარიზაცია, ან მე განვიხილავ ამას როგორც იმ კრიზისსაც, სადაც ხელახლა უნდა აღმოცენდეს ურთიერთობების ახალი ძაფი და რა სწორად აღნიშნეთ, პოლიტიკოსი რომელიც 90-იან წლებამდე სივციდან მას მოუწია გასაგებ მიზეების გამო აქით გამოსვლა. მეორე 2000-იანი წლებიდან ცვალებადობა კიდევ ტრანსფორმირება, ახლა საერთოდ მოს ხალმოთხოვნებია, სხვა სურათი იხატება. ეს მუდმივი ტრანსფორმირება მესმის, რომ თანამედროვე ადამიანის ერთ-ერთი გამოწვევაა, რომ მუდმივა პროფესიებს ისვლიან ადამიანები, გვიანასახში და სხვა სხვა ხელობას და მიმართველებებს ეუფლებენ, მაგრამ პოლიტიკის შექმნახო ასემარტივი არ არის. ბანდა ხთან თქვენი თქვენი შეფასებით, თქვენი დაკვირვებით რა დრო შეიძლება დაშიirdes იმას, რომ პოლარიზაცია, როგორც ფრაზა შიდა პოლიტიკის მიმოხილვისას ძალიან მინიმიზირებული იყოს, გაქრობა გასაგებია, რომ ალბათ არც იქნება. ის ყველაფერი დამოკიდებული არის მოსახლეობასა და ზოგადობაზე. ზოგადობა რამდენად აიწაცა, რამდენად მივა ამ დასკვნამდე და რამდენად აიღებს თავის თავზე პასუხისმგებლობას. რაღაც ისო გვერძე გაიწეს ეს არის ისიც რომ გარკვეულწილად პასუხისმგებლობის თავიდან არიდება არის უბრალოდ რა თქვენ გძანეთ რომ აი მან მიავრჩიეთ და იმანაკეთოს ქვეყნის საკმე. ქვეყნის სიყვარული და ქვეყნის გამვითარება არავის მონოპოლია არავის მონოპოლია არ არის. ამდენად აი ჩვენ ნახეთ ის რომ ზუსტად ეს ახალგაზრდაობა, ეს სტუდენტების პროფესორ მასწავლებლებს რომიც რეგიონებში არ არის ყველა თამოყელი თბილისში რეგიონებში არიან ზალის સાღი, საღი აზერბი საღი იდეების მატარებლები. აი მათთვის უნდა გაეხსნას ეს კარები და მას ისუნდა შემოვიდნენ, ისუნდა შემოვიდნენ. მათ აქ თუ არ უნდა მიიღონ მონაწილეობა ქვეყნის განვითარებაში. აი ამაზე არის ყველაფერი მიმართული. მე დროს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეს ეს შეიძლება ძალიან მალე მოხდეს, შეიძლება საერთოდ არ მოხდეს, მაგრამ ჩვენ არ უნდა დავაკლოთ ეცდებობა აი ამ საკითხის. იმიტომ რომ აი ეს თუ არ განხორციელდა, აი მსგავსი ურთიერტ გაგება თუ არ განხორციელდა, ხო ხო ბათუმრიკეს და შეიძლება სულ ალაფერში არ ოთახმეოდეთ 11 მაგრამ ეს არ ცდება იმასაქო ჩვენ ურთერთობისი პარკებს და ადამიანური ურთერთობის და აკადემიური პარკიც ხო უნდა თუ დამისაბუთებსო ის მისი მოსაზება არის მართლა რატომაც არ რატომაც არ უნდა დავეთანხო ხო მხოლოდ ნათქვამი არ მხოლოდ სულელები არიამ მხოლოდ თავის აზრზე და დამოკიდებულები ხო რა თქმა უნდა ეს უნდა შემოვიდეს ახალი ის უნდა შემოვიდეს ახალი აზრი უნდა შემოვიდეს კი დერტხე ძახი საზგვადებო უნდა იგზოს თქვენი განათლება თვითონაც იღებს პასუხისგებლობას თვითონაც თავის მოსაზრებებს თვითონაც შემოაეს აუძლებელი აი ეს არის მთელი აი ამ პლატფორმის თავარი მიზანიო კიდევ ერთხელ რომ ჩამოყალიბოთ საერთათო ისიც ჩამოთქოთ ეს არის რომ შემცრება პოლარიზაცი შემცრება ახალი აზრისთვის გზისკაკაფვა და კულტურის ჩამოყალიბება ურთიერთობის ერთ ერთმანეთთან ურთიერთობის კულტურის ჩამოყალიბება ო, იმედი გვაქვს, რომ ეს დგომარეობა ამ კულტურის რაღაც განვითარების ახალ ეტაპზე გადაყანაში ხელშეუწყობს. ალბათ მეთანხმებით და მე ასე ვხედავ, ყოველ შემთხვევაში ძალიან მიხარია, რომ აკადემიური პლატფორმა ეს სიტყვა არ არის ვთქვათ, შეთხვევითი, იმიტომ რომ სწორედ აკადემიურ სივრცეში სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნების წარმოჩენა და პოლიტიკურ სხვა პლატფორმაზე მყოფი ჭრილიდან სხვა სხვა საკითხებზე დიალოგი იგივე მხარეებსაც თუნდაც საყოველთაო خدمების კორექტირებაშიც ხო უფრო დაეხმარება რაღაც კონკრეტულ გზაზე გასასვლად სხვადასხვა ვარიაციას ხო კიდევ უფრო შეხოვნერად დაინახავენ ა ინსპირაციისაგან შეიძლება გაកើតდეს აი ეს დიალოგი ხო აი ამ აი ამ აი ამ დონემდე ახსნა არის ალბათ ერთ-ერთი გამოწვევა აი ამ ინიციატივებში ხო ეს ეხება ჩვენ დონეზეა ხო ჯეჯორობით ახლა თქვა პოლიტიკო რომელიც უნდა განიվცოს უმაღლეს პოლიტიკურ დონეზე არის ახსნა და იმედი ვიქნოთ რავა ხო ახლა ზოგადად სამცხეროთ ეხლა საქართველოსში ნუ ჩვენ მოდის ეს თქვა გვახასიათებს ძალიან ну в крусообщи гадавална, хо? ეს ხო ჩვენი სენია, კი, რასაკვირველია ჩვენი სენია პოლიტიკას ძალიან ხშირად ქართლები მეყურებით როგორც რელიგიას. თოე შორს ეხლა ერთ-ერთი ფუნდამენტური, ესე თქვათ, ამაზე საუბრობდით, ხო, სამკაცებთან დაიწყებოდა, ეხლა ევროპა რამ ჩამოაყალიბა, რამდენიმე ფუნდამენტური ეპოქალური ცვლებემდე. ერთი ცვლება იყო ის, რომ ოდესღაც ევროპაში მიხვდენ იმას რომ პოლიტიკა და რელიგია ერთმანეთს გემეჯნად საერთოდ, იმიტომ რომ რელიგიაში არ არ შეიძლება რაიმე კომპრომისი დადებობაც ამსთან, არც ამსთან და პოლიტიკა კომპრომესებშია დაფუძნებული. ჩვენთან სამწუხაროდ პოლიტიკას ზარია ხშირად უყურებენ როგორც რელიგიას და პოლიტიკურ ლიდერებს უყურებენ როგორც რელიგიურ ლიდერებს და რელიგიური ლიდერი ერთი ვინ არის? ის ყოველფერში მართალია ხო? კრიტიკის მიღმატგას და ამიტომ არის ჩვენთან ხან ახან ჰისტერიკას როიწოს ხოლმე რო ვიღაცას აკრიტიკებს როგორც ადამიანს, მის შეძლო შეცდომებზე საუბრობა, ანალიზებს, მიუღებლობა, ეს უბრალოდ ამთავრდეს არავინ არ დგას კრიტიკის მიღმა. და მე თვითონ ეს 21 წელს ვესაუბრები ჩვენი ორგანიზაცია, თქო მერ თქვენს კრიტიკებთ ხოლმე, ოღონდ თქო მეთეს არ გადადის უხეშობაში, კონსტრუქციულია და აი ეს თუ აი ეს უნდა დამკვიდდეს, რომ არავინ არ დგას კრედიის მიღმა არავინ არ არის დაცული შეშტომისგან, მაგრამ შეშტომის მინიმიზირება რომ მოახდინოთ, ზორო ერთ ფანჩიები უნდა ვისაუბროთ, ვიქენ მათოთ, რომ მეერე მივიდეთ შეძლებისდაგვარად ზოო ოპტიმალურ გაწყვეტებამდე, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ პატარა სახელმწიფო ვარ და პატარა სახელმწიფოს შეშტომა ძალიან ძვირი უჯდება. 90 წელებში დაშვიებული შეშტომი მე ტერიტორიი მთლიანობის დაკარგვას გულისხმობ. ჩვენ ძალიან ძური დაგვიჯდა და ხე იმედი იქონიათო და ვიუბრუნოთ იმ ტერიტორიებს, იმედი იქონიოთ, მაგრამ როგორი გარკულებული ეს ამოცანა ჩვენ ხო უღურებთ? ითქვა ქვეყანა შეუულია შეस्तोმა და უშვას რაღაცნაირად გამოასწორებს ხო ამერიკას შეस्तो ინვესტირება და უშვები ვიეტნამი მერახში მეორეო მაგრამ დადგა ფეხზე და ის ეს სახელმწიფოა და ჩვენ პატარ ქვეყანა ვარ და შეस्तोმ ერთაშოვს ფუნნება არ გვაქვს ამაში ესაქვენ და ამისთვის საჭიროა ყოველ სწორედ იმიტომ რომ ყველა იყოს ჩართული დიალოგში რომ მივიდეთ ერთიან რაღაცა პოზიციამდე და ისეთაც არ ვითარები კიდე მნიშვნელოვანი როცა შევჯერდებით რაღაც პოზიციაზე ყველანი ერთად ამას იქნება მეტი მხარდაჭერა, მეტი კონსენსუსი იქნება ამ დაფუძნებულებაზე, ხო და ყველა დაუჭერს ხარს, რაღაც საერთშრომულ გავერთიანდებით. ისე არ უნდა იყოს, რომ ხო თავრობის ახირებაა რაღაც პოლიტიკა. ხო ის თქოს ნატოს ინტეგრაცია, ბევრს მიაჩთა წინანთავრობის როლს, რომ ინტავრობის ახირება იყო ხო და ესე არ უნდა იყოს. ყველა უნდა ჩართო შენ ამ დიალოგში და ყველა უნდა იყოს შენ გარშემო დაrazbuli ის საქმე ეხება ძალიან ფუნდამენტურ პრინციპებს და მემართულებებს. როთა ეს ხანაერა და აქ და ბოლომდე გააზრებული საზოგადოების დიგნაცილს რომელიც შემდეგ უკვე ახდეს აი ამით ზეგავლენად ზეგავლენას პოლიტიკურ მოქმედებაზე უკვე ხელისუფლების მიყოლებს ხო თქვენ ახალგაზრდები ახსენეთ და მათი მოთხოვნები თუ ინტერესების სინქრონიზაცია თანამედროვე პოლიტიკოსების ხრიდან არც ისე მარტივი საქმეა ჩემი აზრით აი ამ დგომარეობაში ჩვენი ყოფის ერთ-ერთი მიზეზიც ალბათ ჩემი სუბიექტური აზრია, შეიძლება იცოდეს რომ ჩვენ ჩვენთან თითქოს ისეთ დონეზე არ არის ის პოლიტიკური სკოლა, რომელიც უნდა ზრდიდეს, მ სხვანაირად, თავისუფლად, ალტერნატიულად, არასტანდარტულად მოაზროვნე სუბიექტებს, რომლებიც მერე ხდებიან პოლიტიკოსები. პოლიტიკოსად გახდომა ჩვენთან ხოლოდ განიخيლება, რომ ან ერთ პარტიაში უნდა მივხვდე ახალგაზრდა ფტაში და მერე იქ იყო იყო და განვითარდები. ან მეორე მხრიდან პოლიტიკაში ჩართულობა საზოგადოებრივ საქმიანობაში რაღაც მიმართულებით აქტიობა და ცნობადი სახე ხარ. ანუ ცნობადი სახე ხარ საზოგადოებებისთვის და ცნობადი სახე ხარ პოლიტიკურ კონკრეტულ პარტიაში მხოლოდ ეს არ უნდა იყოს ჩემი სუბიექტური აზრია ის სივრცე სადაც მომავალი პოლიტიკოსები გამოჩნდებიან ხო რაღაც საზოგადოებრივ სამჭედრო პოლიტიკური არ ვიცი შეიძლება გვაქ ან ჯერ ვერ გწნობთ მესმის რომ უმაღლეს სასწავლებლებში ამხრივ გვაქვს გარღვა კარგი გაგებით და სხვადასხვა საგნებია მაგრამ პოლიტიკა ასევე მხოლოდ თეორია არ არის გამოსtildeება მე ვფიქრობ რომ აი ამ ხრივ რაღაც დეფიციტური სიფცეებია შესავსები αλბათ ო გეთახდებით თქვენას გავაგზავნოთ კი მიდის ახალგაზრდა ახალგაზრდობაში რომ რაღაც პოლიტიკურ დარში ვითარდება თუ ვერ იღცია ძეთ განმმართრების როლი დონია საქმეო ო რო თუ კარგი შემცვლელი ხარ და ამიტომ ხდებო მე ამ პოლიტიკური პარტიის რაღაც ნაწილი ის მე ქვე ქვეყანაზეც ისახება ხო ან თუ ვერ განვითარდა ვერ მიაღწეს რაც ესას დაგეგმილებს გადადდიხარ მეორე პარტიაში შეცუში იწუება ისა რაქვია იდეალები მე ბუნდები უკან კი იდეალები იწლება იწლება შეხედულებები იწლება და პარტიაში რაოდენობაზე აქცენტი კეთდება იქ არის ხო ნუ და თუ არ არის შეიძლება უკან დაბრუნდეს ესეთ შემთხვევები ძალიან ბევრია ეს რა თქმა უნდა რა თქო ძუსტა დამისთვის არის ეს პლატფორმა პ المسؤولობა არის ამ პლატფორმისთვის ამ პლატფორმის შექმნა ძუსტა ამისთვის ახალგაზრდა ახალგაზრდები გამოწამოიწიონ მათ მიეცეს ის განათლება მათ მიეცეს ის თავისი აზერბი აზერბიჯი დილში მონაწილეობის მიღება ჩამოყალიბება თავისი აზერბი თავისი შეხედულებების ჩამოყალიბება არის იცით კარგად რომ არის საქმის კარგად כתება. არის კარგი საქმის კეთება. ეს პლატფორმა ზუსტად გვინდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ კარგად ვაკეთოთ კარგი საქმე. და ზუსტად და ეს რეკომენდაციები ხო თხოვები მივაწოდოთ ჩვენ ხელისუფლებას და იმ ხალხს და ვიცოდეთ, რომ ჩვენ ჩვენც ვაგებთ ამაზე პასუხს. აი ზუსტად აი მონაწილე ადამიანები თვითონ იქნებიან მონაწილე, აი შეცდომისთვის თუ არა შეცდომისთვის წარმატების વિનાდან თვითონ იქნებიან ამაში ჩართულები და როდესაც აი ესეთი ჩართულობა არის მას შეცდომის შესაძლებლობაც გყლებს И вот оно. Вици, რომ აი საზოგადოებრივი აქტივობის პარკლებში უმღლესასწავლლებშიც ხდება, ხო? ამ აი ამ პლატფორმაზე წარდგენა და საუბარი და იქ სტუდენტების ჩართულობა, ალბათ, სწორედ ਇਸ მომენტი უნდა იყოს, სადაც მათ შეუძლიათ ამ აზრის მოსმენა და შეიძლება მისთვის ინსპირაციის წყარო გახდეს, რომ ჩაერთოს და მომავალი პოლიტიკოსადაც იქცეს. აი, როდესაც უმღლესასწავლლებში, არ ვიცი ახლა თქვენ ირادات ყופილხართ თუ თქვენი ორგანიზაციის სხვა წარმომადგენლები, აი ეს кауჩი რომელიც აი ამ დიალოგის დროს გადასროლილი არის ხოლმე სტუდენტების მიმართულებით გამოდება რამდენად ხშირი და ადეკვატურია რომელიც გაძლევთ მაგალითად სტუდენტების როგორც საზოგადოებრივი სივცის მნიშვნელოვანი ნაწილის ჩარტულობის გამოდება გამოდება ნორმალურ დონეზე მოდი ესე თქვა თავარი რამდენად შევინარჩვნებთ ამას ახლა ეს ჩვენ შევეცდებით რომ დავიჭიროთ ეს მხtilde ხადია ა რა თქმა უნდა შევეცდები. თუმცა ისევ და ისევ ჩვენ მარტო არ უნდა ვიყოთ თამაში, იმდენდრო შეძლებელი ახლა ორმო ორგანიზაციამ ჯამში ამდენი ვარ. თუ ახლა მის დავდივართ რეგიონებში 15 კაცი მაქსიმუმ. ჩვენ ესე მარტივად ვერ დაფარავთ, ამიტომაც გვინდა რომ ავიყოლოთ ყველანი მაქსიმალურად. კარგი იქნება მე ყველას კარგი იქნება თუ ახ ჩვენ ავიყოლებთ უშოოდ უკვე იმ სტუდენტებს, ვისაც ვესაუბრებით და ისინი იქცებიან უკვე ამ პლატფორმის გამარჯველებად, იმდენდრო მათ ახლა მეტი ენერგია აქვთ, მათ უფრო ინციატივი ღადია, როგორ გამოძებნონ საერთვენან, საკუთარ, გავიცი ან თანატოლებთანაც ჩვენთვის უcurrentColor-ი ხო ასაკობრივი bariere-დან გამომდინარე შესაძლებელიცაა და ისტორით მათი ჩართვა ამ საკითხ ძაან მნიშვნელოვანია სწორედ. ჩვენ ახლა ხან დავიწყე პრინციპი თენახევარია სულ არც კი გგონი ხო? ეხა ახალ ეליה ცოტასკდა ქართველები ვართ აფრატ უნდა გადავაგვეროთ და ვერ გავავერდეთ. გავავერდეთ ისე რომ მას და ეს პლატფორმა მინიმუმ იმას მაინც არახებს სტუდენტებს, სადაც ასევე შეხწეული არის ხოლმე პოლარიზაცია რომ თავის ჯგუფელს თუ კურსელს, იმიტომ რომ სხვა პოლიტიკური ხედვაა. სხვა შოსი იქ ნაკლებად არის ესაშკარადის, იმიტომ რომ რა წინაღობა დაახსენე რომ ახალთაობას ეს ნაკლებად აინტერესებს. აი ოპტიმიზმის საფუძველზეც ისიც შეიძლება როცა ჩვენი მათ ველაპარაკებით, ერთმანეთში ამაზე სულ არ ჩხუბობ, არანაირ. ხო ძალიან კარგია და ეს კიდევ რა ახელს რო ა ამის გამო არ უნდა კი იყოს რაღაც ოხეში მოქმედება. ახალი წელი ახსენეთ, თქვენ მილოცეთ კიდე ეცეთ, მაგრამ ეს თემა რა თქმა უნდა შემონახული მქონდა რა, რაღაც არ ચાა. ხვალတော့ უკვე დასულდა ეს წელიწადი. არა, ვღებულობთ ახლა სხვა სხვა რამისკენ მოგიწოდებთ, ჩვენ გვჭირდება დაახლოებით 4-5 წუთი და მე გითხობთ ამ ეთერს, ბატონებო, იმისთვის რომ ეს წელი დასრულდა და მომავალი წელია რომელიც უკვე პერსპექტივაში ხედავთ რომ გლობალურ геоპოლიტიკაში რაღაცა სხვა რეალობის წინაშე დავდგებით განმოწევებით აბსოლუტურად განმოწევების ნუსხაში კიდევ დაემატებალ ალბათ სხვა პუნქტებიც ჩვენი გადასახედიდან მოკლედ მომავალი წლისთვის რა პოლიტიკურ რესურლები გექნებოდათ ვაიმე რა თქონა ხე მაგას ლაპარაკი შвидობა ისეთი როგორც გვიnda ჩვენთან თელცილურ სამყაროს ხო პერიოდულად ჩაCTkობა ეს გვინდა და ე ულოცა ყოველას თქვენს ფენილს ყოველას ულოცა ახალ წელს წინასწარ და ერთ სიტყვი ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა ჩვენ ვერ ვქნით ზღადია სოციოპოლიტიკას სოციოპოლიტიკას კვნიან დიდი სახელმწიფოები ზოგიერთი კვნის ძალიან ცუდი ვითარებას ამას ჩვენ უყურებთ მაგრამ ნუ რას ვიზამთ ჩვენ ამ სიტუაციაში უნდა გადავრჩეთ ჩვენ მეგურით ერთად გამოვზურდეთ გავძლიერდეთ ყველაფერ უნდა ქნათ ამისთვის გასეგები და ვახტა ხო პირველი რიქი ამ ნამდვილად ახა ყველაზე მეტად რა ვისაც შიდება შეიძლებაა უკრაინელ ხალხი და მთელი სურ და გულმათ უსურებ რო შემდეგი წელი იყოს მათ დასრულების აი ამ უბედურების და მშვიდობის წელი ამავე დროს უსურებდი საქართველოს მოსახლეობას საქართველოს მოსახლეობას რომ ნუ დაველოდებით ну რაक्षात შედეგებს ჩვენ უნდა ვიყო ზდად ყველა შედეგი ჩვენ უნდა გამარჯვოთ ჩვენი ხალხი და კიდევ ერთხელ ვისურვებდი რომ აი მომავალ წელს იყოს ბევრი გამარჯვების წელი ჩვენ ეს ძალიან გვჭირდება გამარჯვებები ყველა სფეროში გავიმარჯვოთ ამ სიტყვის ისე სპორტიდან დაწყებული და პოლიტიკი დამთავრებული ნამდვილად აი ეს წელი უნდა იყოს ბევრი გამარჯვების წელი ყველა ქართველისთვის და ამას ვუსურვებ მათ გასაგებია დიდი მადლობა მობრძანებისთვის და მე იმითო მარა რომ თქვენ აქ გבძანდებით ჩემი აზრით ა ბოლო პერიოდის მით უმეტეს ლევანდელი წლების მეორე ნახევრის შიდა პოლიტიკური მდგომარეობის გამოჯახაღებისა და დიალოგის რეჟიმის ხელშეწყობისთვის თქვენი პლატფორმა რომელიც ეროვნული თargmaxის აკადემიურ პლატფორმის სახელითაც ნნობელი ჩემი აზრით ნიშნلولოვანი მონოპოლია და ვისურვებდი რომ xss-ის ბაზიცას, რომელიც მომავალ წელს ჩვენს შიდა პოლიტიკურ ერთობას განსაკუთრებულად შეუწყოს ხელს, იმიტომ რომ აი ეს ერთობა შემდეგ უფრო გაგვიადვილებს ჩვენს საერთაშორისო ასპარეზზე სამოქმედო ხაზის ჩამოყალიბებასა თუ მოქმედებაში კვექ კვექნის პარლამენტის გარეთ დიდ მადლობას მოგახსენებთ რადიომედიის მეელ შევახსენებ რომ სტუდიაში ჩვენ მასპინძლობდით ანალიტიკური ცენტრის ჯო ჰეისის ბატონ ვახტან კაპანაძეს და ბატონ თორნიკე შარაშენაძეს რომელიც საქართველოს استراتეგიული ანალიზის ცენტრის დამფუძნებელია ვისაუბრეთ ენერგეტიკის აკადემიურ პლატფორმაზე ჩვენი დიალოგია ეჭირება რადიომედიის Facebook გვერდზე დაახლოებით 10 წუთში მორიგ საინფორმაციო გამოშვება შემდეგ კლავ გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში მადლობა როებით